მოგესალმებით. დღეს არის 19 ივნისი და ჩვენ ვნახავთ დღის არკანის ენერგიას. როგორ ენერგიებში ვიქნებით დღეს? რა გველოდება დღეს ვნახოთ? მაშინ დღევანდელი დღის 19 ივნისის დღის არკანის ენერგია როგორია? იცით, დღევანდელი დღე იქნება იცით როგორ ენერგიებში იქნებით? მოგიწევთ დღევანდელ დღეს მოგიწევთ საკუთარი საზღვრების დაცვა. საკუთარი თავის დაცვა მოგიწევთ მეგობრებო დღევანდელ დღეს. შესაძლოა გარშემო პირებმა, შეიძლება იყვნენ ოჯახის წევრები, შეიძლება იყოს სამსახურში თანამშრომლები, შეეცდებიან შეგავიწროვონ, შეეცდებიან გამოგიყვანონ ბალანსის მდგომარეობიდან და შეეცდებიან, რომ გადმოლახონ თქვენი საზღვრები უხეშად, შემოიჭრნენ თქვენს პირად სივრცეში და დაარღვიონ თქვენი წითელი ხაზი, გადმოკვეთონ, რისი საშუალებაც არ უნდა მიცეთ მეგობრებო. იყავით ლოიალურები პირველ რიგში საკუთარი თავის მიმართ, რათა შეძლოთ თქვენი საზღვრის დაცვა, თქვენი თავის ემოციების კონტროლი. აუცილებელია დღევანდელ დღეს თქვენი მხრიდან შეინარჩუნოთ ბალანსი, შეინარჩუნოთ საკუთარი თავის და ემოციების კონტროლი და მკაცრად გარკვევით და ხაზგასმით მიუთითეთ ადამიანებს დაიცვან თქვენი თავიანთი საზღვარი და უხეშად არ შემოიჭრნენ თქვენს ცხოვრებაში, არ მიცეთ უფლება იმოქმედონ თქვენს ემოციებზე და გამოგიყვანონ ემოციური მდგომარეობიდან. იცით, ხანდახან არის საჭირო, მეგობრებო,